კარგად თქვენ როგორ ხართ? კატო. აჰა. მოგებლოკება ლევი, რატო რა მებლოკება? გზას რო აჩვენებ, ქვევით ჩაწიე. გზას არ ვაჩვენებ. ხო, ანუ უკან აი არ გამოჩნდა ესე, ხო დაგებლოკება. გზაზე? ხო, აბა რა. საფათო იმას. ანუ საშიშროებას ხედავს და. აა. რო არ გადაიდე. როგორ ხარ? ბედნიერების არ ლელო მადლობა მადრიდისტა girl. სად მიდიხართ? თბილისში მოვდივართ რეზერვზე. და საოცრად თოვს. გორში ისეთი თოვლი რა. ანუ ახლა მე რო კამერაში ვატარებ დამბლოკება? შეიძლება, ხო. ასე რამდენი დღეა ამ კითხვას მეკითხები ხალხო? და ფინეთის დაბადების დღეზე მიდიხარ თუ არა? რა თქმა უნდა, მოკლედ გაგცემთ პასუხს. რა თქმა უნდა, ბავშვებო, აი მეთქი გუგა. რა თქმა უნდა, ბავშვებო, მე აუცილებლად მივილოცავ. გუგა! რა გინდა ეხლა, თამაში გინდა? ბიჭო, გაჭედილი ხარ თუ რა ხმას ვერ იღებ? გუგა! აი ის არის მე ვარ გაჭედილი თუ გუგა ხალხო, დამიწერეთ რა. არა. ამ ადგილას გასწორდება. მოჭედა? გუგა რა კაი ფარდებია, სად ხარ გუგა? რა კაი დივან კრესლოა. ავტობუსში ვარ რა. ავტობუსში ვარ. სადა ხარ? ვისთან ჭედავს ნახე? ჩემთან ჭედავს? მეგობრო ჭედავს. აუ აუ ვიოლინე დაო. ანუ მანქანაში ზივა. არა, ხედავს. დაგბლოკავენ გოგო, დაგბლოკავენ. გათიშე, გათიშე. ლელუ გათიშე, დაგბლოკავენ შენც და მეც ახლა. ამ ფონს ვერ გავაკეთებ? რანაირად კეთდება ვაფშე. აი მე რო მოხდა. მართლა კატასტროფა ხდება გზაზე. ლელუ. ამ ფონს ვერ ვერაფერს რა. ეგ აპლიკაციით უნდა დაახელო მაქინა. ჭედავს. აი წავ მაშინ აი სადა ხარ, სად? ისედაც. გუგას დაბლოკვის შეეშინდა გათიშა. ხო და მოკლედ ეხლა არ ჭედა ნეტა? კაი მერე გიპასუხებთ მაგ კითხვაზე, მეც მიყვარხარ.